კი ბაჩეგობაზე ვარ, დღევანდელი გადაცემის წამყვანი. მაგ დღეს სტუმრად ყავს ჩეხეთის ლავიას და ლატე მორავცეს მერე კარე გიორგი ჩოშიშვილი. მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. და პირველი კითხვა მინდა დაგიწყო, კითხე რა თქმა უნდა, სად დაიწყე ფეხბურთის თამაში? პირველში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიხარია, რომ ჩემს მშობლიურ ქალაქში მიყოფები და თქვენთან სტუდიაში. ხარ ჩემი სტუმრობა. დიახ, ხარ, რა თქმა უნდა. პირველი ჩემი კლუბი იყო საფეხბურთო კლუბი ოლიმპი, სადაც იქ 7 წლის ასაკში დაიწყე თამაში. მას შემდეგ გადავიდი საფეხბურთო კლუბ საბურთალოში, ნუ ამ ორი კლუბის აღზრდილი ვარ ძირითადად, ამ პატარა ასაკიდან, ამ ორ კლუბიდან მოვდივარ. ხო, შემდეგ რაც შეება უკვე განვითარდა ჩემი კარიერა და დღესდღეობით უკვე პრაგისლავის აკუთრება ვარ. მოკლედ ვიცი თქვენი, ასე ვთქვათ, მამა მოჭიდავე ყავდათ, ოლიმპიური ჩემპიონი იყო ძიუდოში, შოგა ჩოჩიშვილი, ბიცა ყოფილი ძიუდოისტი ყავდათ და ასე ოჯახი, რომელიც ასე ვთქვათ მოჭიდავეები იყო, საიდან ასე ფეხბურთი ესე უცბად, რატო? სხვანაირად თქვენი პირველი ადამიანი არ ხართ, ვინც ამას მეკითხება და გააქცენტ მაგაზე პასუხს. კი, მე ვიცი, რომ და არა მარტო მე, ყველა ვიცი, რომ მოჭიდავეების ოჯახიდან მოვდივარ და მე ძალიან მომაყოფი ჩემი მშობლებით, რომელთაც ძალიან დიდი ასე თქვა სახელი დატოვეს, განსაკუთრებით ბაბუაჩემმა, რომელიც პირველი ოლიმპიური ჩემპიონი იყო საბჭოთა კავშირში და მესამე მსოფლიოში. ჩემი აზრით, არ უნდა დააძალო ბავშვს ადრეული ასაკიდან, თუ აი მაგალითად ძალდატანებით არ უნდა მიიყვანო მის სპორტზე, რომელიც მას არ უნდა. ან ჩემს შემთხვევაში იმას არ გულისხმობ, რომ არ მინდა, მაგრამ მე ვთვლი და ჩემი მშობლები ვთვლიდნენ, რომ ასე ვთქვათ, მეკარეობა უფრო კარგად გამომდიოდა და ძალიან კარგია, რომ ეს იმედები გამართლა და დღესდღეობით უკვე შრომით და ყოველდღიური ვარჯიშის წყალობით რაღაცა პატარას მივახცი. თუ გიცდია ძიუდო ან ჭიდაობა? აა, რა თქმა უნდა, მიცდია და სხვადასხვა ადრეულ ასაკში დავდიოდი ხოლმე. ახლა ცოტა თავისუფალი დრო მაქვს ხოლმე, ვარჯიშობ ხოლმე, მაგრამ აი ჩემი გული. ნუ ახლა წარმატებები არის ისე როგორც ფეხბურთში. არა, ნუ რა თქმა უნდა, ფეხბურთში წარმატებებს ძიუდო ვერ შეედრება. და ესე დიდი წარმატებით ფეხბურთის განხრით უფრო კარგად გაგიცნო, ასე ვთქვათ, მაყურებელმა, ვიდრე ძიუდოს განხრით. შემდეგ კითხოს დაგიცვამ, გუშმატკერმა გაგიცნო 2017 წლის საქართველოს ჩატარებული ევროპის ახალგაზრული ჩემპიონატი, სადაც საქართველოს ნაკრების კარებს წავთი. რა სიტყვი გამავლი პერიოდის შესახებ და რომ შევაფასოთ უშუალოდ ეს პერიოდი? ევროპის ჩემპიონატი ჩემ ცხოვრებაში დარჩება ერთ-ერთ ყველაზე კარგ მოსაგონ ემოციად. თან პირველად მოხდა, რომ საქართველოსი ესე ჩატარდა ევროპის ჩემპიონატის ფინალური ეტაპი, სადაც ისეთი ქვეყნის ნაკრებები იღებდნენ მონაწილეობას, როგორიცაა საფრანგეთი და მრავალი კიდე ასე ვთქვათ სხვა გრანდი ქვეყნის წარმომადგენელი. ხოლო რაც შეეხება ევროპის ჩემპიონატს, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ჯგუფიდან ვერ გავედით, მაგრამ ქართულ ხალხს გაუჩინეთ ის იმედი, რომ საქართველოში ნამდვილად ფეხბურთი არსებობს და ეს იმის ნათელი და მტკიცებულებაც იყო, რომ პირველი თამაში პორტუგალიასთან, ვინც იყო იქ, დამეთანხმება, რომ პორტუგალია საერთოდ არ იმსახურებდა მოგებას. მე ვიცი პორტუგალიის რამოდენიმე ნაკრების ფეხბურთელი, რომელიც დღესდღეობით თამაშობს ისეთ გრანდ გუნდებში, როგორიც არის პორტო და ჩელსი. და ჩემი აზრით ჩვენ მათ ტოსწოვათ ვეთამაშეთ და ვფიქრობ, რომ მათთან წაგებას არ ვიმსახურებით. ხო, შემდეგ შვედეთთან მოვიგეთ 2-1 და ჩეხეთთან უკვე წარმოიდგინეთ ისე კარგად გამოუჩინეთ თავი, რომ ერთი ნაბიჯი დაკოლდა ნახევარ ფინალამდე. და ყველაზე სასიხარულე ის იყო, რომ ჩეხეთთან თამაშის დროს 25000 კაცი იყო მოსული და პრაქტიკულად არც ერთი თავისუფალი ადგილი არ იყო სტადიონზე. ესე ჩემთვის ეს ევროპის ჩემპიონატი არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ნათელი წერტილი ჩემ ცხოვრებაში და ალბათ დარჩება ცხოვრების ბოლომდე. ძალიან მაგარი. დღევანდელი ასე ვთქვათ კლუბის შესახებ რო გითხრა და უახლოესი მიზნები რა აქვს დასახული? ანუ დღევანდელი კლუბის შესახებ რა უნდა გითხრათ, ნუ პრაგისლავია ცნობილი გუნდია და ჩეხეთის ჩემპიონია, წინა წელს ჯგუფურ ეტაპზე მოხვდა, მართალია ჯგუფში ვერ გავიდა, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ძალიან პერსპექტიული და ძალიან ისეთი მზარდი კლუბია, რომელიც ცდილობს, რომ სულ მაღალ მიზნებისთვის იბრძოლოს. პრაგისლავიის მე 21 წლამდელებში ვიყავი თავიდან, სადაც ვითამაშე დაახლოებით 7 თამაში. ასე ვთქვათ, მე ანუ ჩეხურ ფეხბურთში უკვე გამოსილება მივიღე და ადაპტაცია უკვე გავიარე თვითონ ევროპაში და ევროპულ სტილის მიმართ, ანუ როგორი მიდგომა აქვს ფეხბურთის, ასე რომ ესე პირად ვიცი ეს ყველაფერი. შემდეგ იჯარით გამანათხოვრე სლოვაკეთში. მე არ დავმალავ იმას, რომ ვერ მოხდა ჯერჯერობით ჩემი პირველ გუნდში აწევა. მე 21 წლამდელებში თამაში სურვილი დიდად აღარ მქონდა, იმიტომ რომ სულდა რომ განვითარებულიყავი და ერთად გუნდზე არ გავჩერებულიყავი. საიდანაც მოხდა ჩემი იჯარით ზლატე მორავსე შესლოვაკეთის უმაღლესი ლიგის გუნდია. იქ გამანათხოვრეს და ძალიან სასიხარულო, რომ ზუსტად ჩემ დაბადების დღეზე, როდესაც 20 წლის გავხდი, მომიწია სადებიუტო მატჩი სლოვაკეთის უმაღლეს ლიგაში. და მე ვთვლი, რომ ეს
მართალია დიდი რამე არა, მაგრამ არც პატარა რამეა და მე ძალიან ამაყივა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მომიწია და სლოვაკეთის უმაღლეს ლიგაში მომეცა თავის გამოჩენის საშუალება. წარმშნელოვანი სასიხავლოა ეს ფაქტი. კი, რა თქმა უნდა. გორის წინასთან თუ გქონია შემოთავაზება ან საქართველოს რომელიმე ფეხბურთის კლუბიდან? მე არ დაგიმალოთ, აქ სლავიდან მე ვარ იჯარით ვარ წამოსული საქართველოში ვარ და ველოდები ნოემბრამდე ალბათ სადმე რომელიმე გუნდში გავჩერდები, რომ პრაქტიკა მივიღო. შემდეგ ნოემბრიდან უკვე სხვა ევროპულ გუნდში გადავალ, ამას 100%-იანი დარწმუნებით გეუბნებით. რაც შეეხება ქართულ კლუბებს, მე საბურთალოს აღზრდილი კი ვარ, მაგრამ საბურთალოში როცა არ დამაყენეს პირველ გუნდში და არ მომცეს თავის გამოჩენის საშუალება, მე სიმართლე გითხრათ არც დავმალავ, გორის დილაში ვიყავი მოსული სინჯებზე. სადაც მე გორის დილაში არ დამიტოვეს, არ ვიცი რატო არ დამიტოვეს, ჩემთვის გაუგებარია, მაგრამ ამან მე პირიქით უფრო გამაძლიერა და ნუ ვინც უნდა გაიგოს, ეს გამგები გაიგებს, ვინც არ დამიტოვა. ეს მაგათი პრობლემა იყო მხოლოდ და მხოლოდ. სხვა ქართული კლუბიდან შემოთავაზება სიმართლე რო გითხრათ, იმ ჟამინდელ მომენტში არ მქონია, არც დავმალავ, მაგრამ შევარდენში ძალიან კარგად ვიგზენი თავი და შევარ მესამე ლიგიდან ვითამაშე ევროპის ჩემპიონატი. ძალიან კარგი. მსოფლიოს ჩემპიონატს ალბათ უყურებ, რა თქმა უნდა. როგორ რომელ ნაკრებს გულში მატკივრობ და როგორია შენი პროგნოზები? მე თავიდან მე ბალეში ვკობდი არგენტინას. კი, ახლა მერინდება ამაზე ლაპარაკი და სხვათა შორის ასე თქვა ბევრი სტატუსის ჰქონდა დადებული, რომ არგენტინას წინასწარ ულოცავდნენ მსოფლიო ჩემპიონობას, მაგრამ ჩემ დასამწუხა, რომ ძალიან სუსტად გამოვიდა არგენტინის ნაკრები, რასაც ძალიან არ მოველოდი. რაც შეეხება ახლა ნაკრებებს, ჩემი აზრით ფავორიტი არის საფრანგეთი. ბევრმა არ მიწყინოს, ხა შეიძლება ბევრი გორელი ან ქართველი სხვა ქვეყანას ბალიშიკოს, მაგრამ მე ვთვლი, რომ დღევანდელ მსოფლიოს მოიგებს საფრანგეთი და მინდა ერთი რამე ვთქვა, რომ ესეთი უცნაური მსოფლიოს ჩემპიონატი მე არასდროს არ მინახავს, ყოველ შემთხვევაში ჩემ აი რაც ახლა ახლო მომავალში ჩატარებულა. და რატო არის უცნაური? იმიტომ არის უცნაური, რომ ჩემი აზრით რუსეთი ერთი მეოთხე ფინალში ვერ უნდა გადიოდეს, იმიტომ რომ რუსეთი ძალიან ბევრად ძლიერი ნაკრებები არიან და არგენტინა და ბრაზილია და მithumetes ევროპის მოქმედი მსოფლიოს ჩემპიონი გერმანია არ უნდა რჩებოდეს ჯგუფში. Ну ეს ძალიან ისეთი კანონზომიერება, რომელსაც ალბათ ახსნა ან აქ ან არა, ჩემთვის არ აქ. დღეს გვაქვს თამაში ბელგიასა საფრანგეთს შორის. ჩემი პროგნოზი როგორია? ჩემი პროგნოზი რა თქმა უნდა საფრანგეთი. საფრანგეთი მოიგებს. და ხოლმე გვაქვს ინგლისი ხორვატია, აი აქ რა. ინგლისი ხორვატია. მე ჩემი აზრით ფიქრობ, რომ პენალტები სერიამდე მივა ეს თამაში, იმიტომ რომ ხორვატია ისე სტილის ფეხბურთს თამაშობს, რომ ინგლისს ძალიან გაუჭირდება გოლის გატანა. მაგრამ ფეხბურთია და არაფერი არ არის გამორიცხული. ჩვენ ეს ხა ეს კი გითხარი წეგან, რომ იმედები გქონდა, რომ გამოიმარჯვებდა რომელიმე გუნდი, მაგრამ შენ ეხლა რო გითხრა ამ გადმოსახედიდან, ვინ გახდება შენი აზრით მსოფლიო ჩემპიონი? მსოფლიო ჩემპიონი? კი, ჩემპიონატის გამარჯვებული. მსოფლიო ჩემპიონატი საფრანგეთი. საფრანგეთი მოიგებს, დიახ. მოდი ახლა ისე შენს კარიერას დავუბრუნდეთ, ასე რომ ვთქვათ, პირველი თამაში სად ქონდა, ასე რომ ვთქვათ, რომ გავიხსენოთ. აი ესე რომ არ მოგატყოთ კონკრეტულად პირველი თამაში სად ქონდა, არ ვიცი, მაგრამ ოლიმპიში რომ ქონდა, ეგ 100%-იანი იყო და ვიყავი დაახლოებით ალბათ 7 წელი. 7 წელი, 7 წელი სამი თამაში პირველ და მანამდე ალბათ ეზოში თამაშობდი, ხო? მანამდე კი, ახლა როგორც ყველა ბავშვი მე ეზოში ვთამაშობდი და მაგრამ ყოველ სეზონში რო ვიდექი, ყოველ წკარში ვიდექი. ყოველთვის და ასე ვთქვათ, უკვე ბავშვებიდან ვიცოდი რამინდოდა ცხოვრებაში. და დღევანდელი მდგომარეობაში შეფასე შენი აზრით, დღეს საქართველოს შამ მდგომარეობა გვაქვს ფეხბურთის განხრით, რა ვფიქრობ? დღევანდელ ბევრი რამე გაკეთდა და სტადიონები აშენდა, ინფრასტრუქტურა გამოსწორდა, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს არ არის მხოლოდ საკმარისი და საჭიროა, რომ კერძო ინვესტორები რაც შეიძლება მეტი გამოჩნდნენ, რომ ქართულმა კლუბებმა არამხოლოდ სახელმწიფოსგან მიიღოს დაფინანსება, არამედ კერძო ინვესტორმა ფული ჩადოს და ასე განვითარდეს ნა ქართული კლუბები და არ იყოს მარტო ისე რომ 2 და 3 კლუბი იყოს ხოლმე კარგი და დანარჩენი ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო. შენ თუ აპირებ მომავალში საქართველოს განხრით რაიმის გაკეთებას? კი გითხარი რომ ახლა გასულ საქართველოს განხრით გაკეთებას შესაძლებელია არ გამოვითხოვ, რომ ნოემბრამდე შესაძლებელია ნოემბრამდე საქართველოს რომელიმე უმაღლეს ლიგაში ვითამაშო, ხოლო და მხოლოდ ნოემბრამდე ეს იქნება ძალიან მოკლე დროით საქართველოში, იმიტომ რომ უმაღლეს ლიგაში გამოცდილება მივიღო და ხოლო ნოემბრის შემდეგ უკვე საქართველოში გამოვიცხოვ დარჩენას აქედან
ანუ უკვე უცხოეთში გავაგრძელებ შედა ისევ კარიერას, იმიტომ რომ მე პრაქტიკულად, ნუ მე უცხოურ გუნდს ვეკუთვნი და ეს ისე მოხდა, რომ ნუ რაღაც ის დაუშვეს, რომ აქეთ გამომშვეს ხოლო და ხოლო, იმიტომ რომ გამოსება მიმეღო მაღლეს ლიგაში ნოემბრამდე. გასაგებია. გარდა ფეხბურთის სახე ფეხბურთზე აღარ ვისაუბროთ, სხვა რომელი სპორტის სახეობა გიზიდას ყველაზე მეტად? სპორტის სახეობა. კი ვისაუბროთ ეხა ძიუდოს ეს ოჯახი ყავდა, ან მოჭდავები და სხვა, რას ფიქრობ რომელი სპორტს გულშემატკივრა? სპორტს ძალიან მიყვარს მაგიდის ჩოგბურთი, მაგიდის ტენისი უბრალოდ გაცრავად. კიდე მიყვარს ველოსპედიც, ნობა მიყვარს, მაგრამ აი ეს სიმართლე რო გითხრათ, ფეხბურთის გარდა ესე არაფერს არ უყურებ. გასაგებია. აი სხვა რა ვიცი, რაც გეტყვი ფეხბურთის შესახებ ზოგადად საქართველოში, რას ფიქრობ? ან ჩვენი ქალაქის გუნდი რომ შეგვიფასო. გორის თილას რაც შეეხება, მე როგორც ვიცი, დიდი ინვესტიციები ჩაიდო და ბევრი ლეგიონერი ჩამოიყვანეს, რაც ძალიან კაია და მე ვცხედავ, რომ ბევრი თამაში მოიგეს და მათ მხოლოდ წარმატებას უსურვებ მეც არაფერს. შენი ყველაზე დიდი წარმატება რა მიგაჩნია? ჩემ ყველაზე დიდი წარმატებას მიჩვენია, მიმაჩნია მესამე ლიგიდან ჩეხეთის ჩემპიონში მოხვედრა. ეს როდის იყო? ეს იყო ევროპის ჩემპიონატის წინ. ძალიან კარგი. და ეს შოპლუ ჩემპიონატზე განსაკუთრებით გავსხმობ, რომ ეს ტრადიცია რომ არ მეგობრებთან ერთად უყურებ ან მაგ. კი, კი, რა თქმა უნდა, მეგობრებთან ერთად ვიკრიბებით ხოლმე და ერთად ვალეშკობთ ხოლმე საყვარელ გუნდს. კი, ასე ვთქვათ, მე ცოტა ემოციური ადამიანი ვარ და გულის შემდგება იმ გუნდზე, რომელსაც ვალეშკობ. ჩვენ თამაშებზე პირველი შემფასებელი ვიყო, ასე ვთქვათ, აი პირველი გულშემატკივარი, ვინც ყოველთვის გვერდით გეთკა და ყველა თამაში ასე ვთქვათ იწერდა გავდა ადგილს გულშემატკივრობის ადგილს. ნუ გულშემატკივრობის ადგილს დედა ჩემი, мама ჩემი და წვრთნელები. აჰა, ძალიან კარგი. აი რას ფიქრობ, რომ არა ფეხბურთელი ვინ იქნებოდი ალბათ შენი აზრით? მოჭიდავ. მოჭიდავ, ისე ძალ მონტის ხო? კი, კი, რა თქმა უნდა, სპორტსმენი ვიქნებოდი 100%-იანი. აი ამიტომ ეს ქონია თუ არა ეს მომენტი, რომ ისო მე ფეხბურთს თავს ვანებებ, აღარ მივეკარები აქეთ, დავანებებ თავი და აღარ მინდა რა ამ ფეხბურთისგან გასულ. არა, სწორს, არა. არა, ხოლმე ხოლმე ფეხბურთი. კი, ეგეთი გარდატეხის მომენტი ცხოვრებაში არ მქონია. там царе моментები, царе ან ძიმე მომენტები თუ ქონია, რა? აი ძიმე, კი, ძიმე მომენტები რა თქმა უნდა, ყველა ფეხბურთელის კარიერაში ან ძიმე მომენტები, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც შეცდომას უშვებენ, ეს ყველაზე მტკივნეული პროცესია, მაგრამ ამის გარეშე არც ერთი ფეხბურთელის კარიერა არ არსებობს შედაშვებულ შეცდომების გარეშე. თავარია შეცდომებმა პირიქით არ, ასე ვთქვათ, არ მოგატუნოს, პირიქით რო გაგაძლიეროს და შეცდომებზე ისწავლო. და აი ბევრი ფეხბურთელი აღნიშნავს ხოლმე საუბრისას ჟურნალისტებთან, რომ აი აქვს ისეთი მომენტები, რომ აღარ უნდა მოკლედ თამაში გაგრძელება, მე ძალიან ვიღლებ და მორჩა და აღარ გავაგრძელებ. მაგრამ ბევრი ამას აღნიშნავს, რომ აი როცა ვიძახით, რომ აღარ გვინდა თამაში გაგრძელება, ზუსტად მაშინ მოდის ის მოტივაცია, რომელიც გვინდა რომ გავაგრძელოთ. შე შემთხვევაში როგორ არის? არის თუ არა მომენტები, რომ აი ვსო თამაში ანებებ თავს, იმიტომ რომ ძალიან ფიზიკურად ძალიან დაიხალე, მაგრამ არის მომენტები, როდესაც აგრძელებ. აი შენ შემთხვევაში მაინტერესებს როგორ არის? ჩემი აზრით მე მაგაზე მაგ კონკრეტული პასუხი. ეგ აზრი მოდის იქიდან გამომდინარე, რომ ალბათ იმდენად ვერ უფასდება შრომა, ალბათ. თორედ ამიჯერეთ სპორტსმენს, რომ თავისი შრომა კარგად დაუფასდეს, ერთით საჭირო იქნება. არავინარი თქვის უარს ფეხბურთზე. აი ეგ არის ყველაზე მთავარი პრობლემა, რომელიც აღმოსაფხველია, იმიტომ რომ სპორტსმენი თუ დაფასებულია და სპორტსმენს თუ ხელშეწყობა არ აკლია, მაშინ ძალიან იშვიათობაა, რომ ესე სპორტსმენმა ფეხბურთზე ხელი აიღოს. აი შენი აზრით გორზე კი გვესაუბრე, რომ გორის დელაში უარ გითხრეს საქართველოში, არ გვესაუბრე, მაგრამ აი შენ როგორც ფეხბურთელ საქართველოს შეადგა გაკეთა იმისათვის, რომ თუნდაც საქართველოს ყოფილიყავ ისეთივე წარმატებული, როგორც საქართველოს საწყოს გარეთ. ისეთი რა არის? საქართველოში კი, შესაძლებელია წარმატებული იყოს, მაგრამ მოდი დამეთანხმებით, რომ მრავალ ევროპაში მრავალი ქვეყანა საქართველოს ფეხბურთზე ბევრად მაღლა დგას. და აქედან გამომდინარე, თუ სპორტსმენს უს განვითარება ხო ერთ ადგილზე არ უნდა გაჩერდეს და სულ წინ და წინ უნდა იაროს. მე ამით საქართველოს არ ვაკნინებ. საქართველოს კარგი ჩემპიონატი აქვს, ძალიან ბევრი რამე გაკეთდა, მაგრამ სამწუხაროდ დღესდღეობით თითქმის ყველა ქართველი ფეხბურთელი სურს, რომ უცხოეთში გავიდეს და ითამაშოს. და ეს გამოწვეულია იქიდან, რომ საჭირო იმდენი დაფასება არ აქვს რამდენიც ევროპაში. ახალ გითხრა მოკლედ უშუალოდ შენი შეხედულება, ასე ვთქვათ, სოფლიოს ფეხბურთის შესახებ. აი ყველაზე მისაბაძი გუნდი რომელია, სადაც თამაშებდი, სადაც სიამოვნებით იქნებოდი, რომელი არის?
ჩემი საყვარელი გუნდი არის რეალი, რა სამწუხაროდ, იმიტომ რომ მართალი არგენტინოს ბალეში გობ, მაგრამ ნუ ორი გუნდი მას მოკლედ რეალი და ბარსელონა. ესეთ უცნაური ის მაგ ამ ორ გუნდს ბალეში გობ. რა მოგიტანა შენი ასეთ პოპულარობა, აი ეს სახე რომ გაითქვა და ეხლა დღესდღეობით ყველა მის გიორგი ჩოჩიშვილი ვინ არის? შენ ასე სად იყო ის ნაბიჯი რომ აი ეს ყველამ გაგიცნო? ალბათ კი არა, ის იყო რომ ევროპის ჩემპიონატი და ევროპის ჩემპიონი და მოხვედრა ჩეხურ გრანჩი. და ახლა ნუ რა თქმა უნდა ის რომ შოთა ჩოჩიშვილი შვილიშვილი ვარ ოლიმპიურ ჩემპიონს. ჩემთვის ახლა ან ცნობილი არ არის ყოფილა თუ არა, ასე ვთქვა, ცუდი კომენტარები და ასე ვთქვა, ცუდი აზრები ჩემს მიმართ. შენ თუ ხსმენი არა, იმ რა კრიტიკა წამოსულა. რა თქმა უნდა, ხა კრიტიკა ყველა ადამიანის მიმართ იქნება და სულ ადამიანი უნაკლო იყოს, მაინც ზოგი გააკრიტიკებს, ზოგს არ მოეწონება. მაგრამ ჩვენ და საბედნიეროდ ხშირად არ მომისმენია ჩემ შესახებ ცოტა ისეთი გამონათქვამები ან კრიტიკა. მაგრამ კრიტიკას მოკლედ ვერავინ ვერ გაიქცევა კრიტიკას. თუ იქნები გასაკრიტიკებელი, გამაკრიტიკონ. მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში ვცდილობ, რომ ისეთი არაფერი არ გავაკეთო, რომ ვინმეს გასაკრიტიკებელი გავხდე, გარდა საკუთარი თავისა. და უსამართო კრიტიკაზე რა სიტყვაა, ყოველთვის რომ მოდის ხოლმე უსამართო კრიტიკა, ეს იქნება. არა მარტო ფეხბურთელებს, ეს ზოგადად ყველა ქალაქში ასე არის, რომ მოდის უსამართო კრიტიკა, ზოგადად ყველას მიმართ, ეს იქნება ჟურნალისტი, მსახიობი, ფეხბურთელი. ეს ყველასთვის არის და ზოგისთვის ყველასთვის ძალიან დამაბრკოლებელი ის არის ხოლმე, ასე ვთქვათ, წეტილი, რომ აი ზოგან ჩერდებიან, ასე ვთქვათ, რომ მე ამის ხიდან ახლა იმიტომ რომ ძალიან დიდი კრიტიკა წამოვიდა. ამაზე რა ვფიქრობ შენ? და ყოფილა თუ არა ეს მომენტი, რომ აი რაღაც ძალიან დიდი კრიტიკის საგანი არის ეს ჩემი სფერო და მოდი გავჩერდები და აღარ გადავწერ. ეხა პირადად ჩემ შემთხვევაში ესეთი არაფერი არ ყოფილა, მაგრამ თუ სპორტსმენს აქვს მსგავსი შემთხვევა, მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ უნდა გაატაროს, მოდი ჟარგონულად ვიტყვი რა, უბრალოდ უნდა გაატაროს, იმიტომ რომ ყველას რო ვაყვე საკუთარ საქმეს, იმდენად ვეღარ კარგად ვეღარ გააკეთებ. და მაგრამ ეგ იმას ანიშნავს, რომ მე სხვისი აზრი ფეხეზე მკიდია. მაგას არ ვიძახი მე. მე იმას ვიძახი, რომ ყველას ას მოვისმენ და ყველას ჩავუხმავდები, მაგრამ როცა საქმეზე მიდგება, მაინც ის ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას, რომელსაც კონკრეტულად ეხება რა. მოდი ბანალურ და ყველაზე ხშირ კითხვას დაგისაო, საქართველოს და შენთვის ყველა, ასე ვთქვათ, რომელი ნამეკარე მოგწონს და რატომ ეს? საქართველოს და? კი. საქართველოს. შენ ფილოსოფიაზე ვისაუბრებ. საქართველოსაც გეტყვით, რომელი მეკარე მოგწონს? საქართველოსაც მომწონს მე გიორგი ლორია. ნუ მართალია არ თამაშობს, მაგრამ როგორც ქართველი მეკარე გიორგი ლორია მომწონს. იმიტომ რომ გიორგი ლორიამ ძალიან ბევრი კარგი თამაში ჩაატარა ისეთი გუნდების წინააღმდეგ, როგორც ესპანეთი, საფრანგეთი, ადვილი არ არის მაგაც წინააღმდეგ თამაში, მეც მაგ გამოსილება და სამწუხაროდ ცუდად დამთავრდა ჩვენი თამაშები მაგათთან. ასე რომ ორმაგად დასაფასებელია, როცა ქართველი მეკარე ესეთი დიდი გუნდების წინააღმდეგ კარგად ითამაშებს. ხოლო მსოფლიოში ჩემი კუმირი ყოველთვის იყო მანუელ ნოიერი, მაგრამ ეხლა ამ მომენტისთვის იმდენად აღარ მომწონს მანუელ ნოიერი, რამდენადაც პიკფორდი. ინგლისის ნაკრების მეკარე. გასაგები. შენთვის როგორც ფეხბურთელისთვის რა ყოფილა ესეთი რაღაცა, რასაც უარის თქმა მოგიწია? ფეხბურთელი მე ფეხბურთელი და ამაზე უარის თქმა მომიწია. ის ყოველს აქვს ხოლმე რაღაცა კომენტი. აი მაგასაც ჟურნალისტებს თავისუფალი დროზე აქვს პრობლემა, რომ აი თავისუფალი დროზე უარის თქმა უწევთ. შენთვის როგორც ფეხბურთელისთვის რაზე მოგიწია უარის თქმა, რაც ყველაზე მტკივნეული იყო ასე რომ ვთქვით? სიმართლე რომ ვიგოთ, უარის თქმა ესე არაფერს არ მომიწევია, იმიტომ რომ ყოველთვის ვიცი, რომ ყველაფერს თავისი დრო შეუსაბამო. თუ სიტყვაზე შეუძლებელია იმ დღეს ვცდილობ, რომ დრო ისე გადავანაწილო, რომ ყველაფერს თავისი დრო შეუსაბამო. დიახ. ესე კონკრეტულად რო გითხოთ, რომ რაიმეზე უარის თქმა მომიწია, ნამდვილად არ ყოფილა ასეთი რამე. გუნდზე როგორ საუბრო ახლა უშუალოდ, ვისთან ერთად თამაშობ, რამდენად კარგი გუნდი არის, სადაც ხარ, რამდენად არის შეკრული, ყოველთვის აღნიშნავენ ხოლმე, რომ მეკარე არის მთავარი, ასე რომ ვთქვა, იმიტომ რომ მეკარე უნდა დაინახოს მოედანზე ყველაფერი, ასე რომ ეს რაგბიშიც ასეა და ფეხბურთშიც, მე რაღაცები მსმენი ამის შესახებ. აი რა, გუნდზე როგორ საუბრო უშუალოდ, რამდენად არის ხოლმე შენზე უშუალოდ გუნდი დამოკიდებული? გუნდზე რას გესაუბროთ? ნუ პრაგისლავი არის ჩეხეთის მოქმედი ჩემპიონი, ანუ აღმოსავლეთ ევროპის ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია. შეკრული გუნდია ძალიან, იმ ხრივ ვიძახი, რომ აქვთ სწორი მენეჯმენტი აქვთ და იციან როგორ განავითარონ საფეხბურთო სკოლა და რაც ყველაზე კარგია, რაც ჩვენ ქართულ კლუბებს აკლია, ეს არის ბავშვთა სკოლა ფეხბურთისადმი. ისინი ცდილობენ, რომ თვითონ თავისი აღზრდილები დააწინაურონ პირველ გუნდში, ყოველ შემთხვევაში უმეტესობა.
რაც უკასაბჩო შემდეგ რა მკითხეთ დამოვიწყდა. ანუ გუნდზე თვითონ ფეხბურთის გუნდი არის დამოკიდებული ხოლმე მეკარეზე. მეკარე მეკარემ უნდა დაინახოს. კი არა, მარტო მეკარეზე არა, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი საყრდენი არის ხოლმე მეკარე, იმიტომ რომ მეკარემ მთლიან მოედანს ხედავს. და მეკარე ყოველთვის იცახის და ხშირად მოდის ხოლმე ეს კრიტიკისაგანი თვითონ მეკარეებისგანაც, რომ აი მე გითხარი ასე გაკეთება და მაგიტო განვიცადეთ რა. აა ესე შეიძლება ასე არის უშუალოდ გუნდი. ესე ვერ ვიტყვი რომ აი მეკარე და მარტო მეკარე და ნუ ეს არა მარტო არა ერთი მთავარი ხო არის კი მთავარი არის ჩემი აზრით ყველა ფეხბურთელი არის მოედანზე მთავარი იმიტომ რომ თვითონმა ფეხბურთელმა თუ რაღაცა დააკლა თავის პოზიციას მას ვერც ერთი პოზიციის ფეხბურთელი ვერ გამოუსწორებს აქედან გამომდინარე ყველა უნდა ეცადოს რომ თავის პოზიციაზე საჭირო საქმე გააკეთოს და თუ გუნდი ერთიანია და შეკრულია მაშინ არანაირი პრობლემა არ იარსებებს იმ გუნდში და მით უმეტეს ნუ მთავარია რომ გუნდში იყოს ერთობა და ყველა შეეცადოს რომ მაქსიმალურად თავისი დავალება შეასრულოს და ასე ვთქვათ თავისი დავალებები გადაინაწილონ როგორც ანუ მოერგება თანაბრად კი ახლა მაგრამ დავუარეთ კონდი ანუ შენზე დამოკიდებული არ არის არა მე მაგას არ ვიძახ ჩემზე დამოკიდებული არის მაგრამ როგორც ჩემზე ანუ მოგერო დამოკიდებული ისე თითოეულ ფეურთოზე რა თქმა უნდა რა თქმა უნდა უბრალოდ შენ ხარ ადამიანი ვინც უშუალოდ თლიან მოვიდეს ხედავს კი ნუ მეკარეს უფრო დიდი პასუხისგებლობა აქვს მაგას რა თქმა უნდა რა თქმა უნდა კი ეგ არის ყველაზე ეგ მინდა და გამახვილებელი ასე ბავშვთა სკოლები ახსენენ რაც საქართველოს არ აქვს ამის შესახებ რომ მოგვიყვე უშუალოდ რას ფიგურირებს ბავშვთა სკოლები რა კონცეფციას ემსახურება და საქართველოსში მე როგორც ვთქვი რამოდენიმე არის რომელიღაც ქალაქში ვისაუბროთ შოუთ რას გულისხმობს ეს უშუალოდ ბავშვთა სკოლა. ბავშვთა სკოლა გულისხმობს იმას, რომ ადრეული ასაკიდანვე ბავშვს აჩვევენ ან რეჟიმში ცხოვრებას, ეს იმასაც სწორი კვება, დროზე წილი, ვარჯიში, იქ ორჯერადი ვარჯიში იქნება, სამჯერადი ვარჯიში იქნება, სწორი მიდგომა. და შემდეგ უკვე ეს სპორტსმენს სისხლში უჭდება და უკვე ანუ უკვე მისთვის ძალიან რთულია რომ მაგალითად იმ რეჟიმზე უარი თქვას, იმიტომ რომ დამეთახმეთ სპორტსმენის თავარია რეჟიმი, შეჩვევა. როგორც შეაჩვევ ბავშვს ადრეული ასაკიდან, ყველაფერში ეგრეა, მასე იქნება შემდეგ მომავალში და დამიჯერეთ, როდესაც ბავშვთა სკოლაში დებ ფულს და იქიდან კარგ ბავშვებს ხდი, ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში იმ კლუბისთვის უფრო უმჯობესია საკუთარი ფეხბურთელი დააწინაურო შემდეგ პირველ გუნდში, ვიდრე სხვა ფეხბურთელი მოიყვანოს. რა თქმა უნდა, სხვა ფეხბურთელის მოყვანა ემსახურება ძალიან დიდ ხარჯებს და როდესაც საბავშვო აღზრდილი ბავშვი შენივე კლუბიდან, რომელიც შენ გამოწვდნე და მრავალი წლის მანძილზე ავარჯიშებდი, რა თქმა უნდა ჯობია რომ ის დააწინაურო. ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში. ხო, მაგრამ ნუ საქართველოსი არ ვიცი, მაგრამ ჩემს ქალაქში, ჩვენს ქალაქში ნამდვილად ვიცი რომ არსებობს ბევრი კლუბი, ეს გორის თილა იქნება თუ სხვა და ამას რას უწევ, იმიტომ რომ იქაც ძალიან დაძვირთული რეჟიმი არის. ეხლა როგორც ვიცი უკვე სკოლიდანაც არადეგები აქვს ბავშვებს და უკვე ბორებზე არიან ძაყვალი და მთლიანად ჩართული არის ფიზიკური მომართულება. ძალიან კარგია. თავარი ეგ. ანუ ამას გულისხმობთ. კი, ეხლა დაიწყო, მე ვიცი რომ საქართველოში რამოდენიმე ესეთი საფეხბურთო სკოლა გაიხსნა, სადაც ბავშვებს ყურადღება ექცევა და ძალიან კარგია. მართალია, უფრო სასურველი იქნებოდა რომ ეს ბევრად ადრე იყო, მაგრამ გვიან ხომ ვიცით, ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. კი, მაგრამ ხშირად სავალალო მდგომარეობა ნამდვილად არ გვაქვს და მე მჯერა რომ ჩვენი ქართული ფეხბურთი ძალიან წინა მოიწონ, იმიტომ რომ შეუძლებელია ესეთი წინაპრების ხელში მყოფი ქართული ფეხბურთი ეს ცუდ მდგომარეობაში ჩავარდეს. მე მაგალითად მაგის არ მჯერა და არ დავიჯერე. კი, მაც არ მჯერა, ხშირად კი არის ხოლმე ეს კრიტიკისაგანი მით უმეტეს ქართული ფეხბურთი. ყოველთვის ახიანო, ყოველთვის რაგბიჯობია ფეხბურთს და ირაგში უფრო წარმატებული ვარ და რაღაც თუმცა არ მიმაჩნია ხოლმე ეს როტი. ანუ ახლა ყოველას თავისი სუბიექტური აზრი გააჩნია. მე მაგათად ყველა სპორტის სახეობაში სადაც მივახვდი წარმატებას, ძალიან ბედნიერი ვიქნები და ეს არ აქვს მნიშვნელობა. რაგბი იქნება, ფეხბურთი იქნება თუ კალათბურთი იქნება. მაგრამ ნუ დამეთანხმებით რომ ფეხბურთი მაინც ყველაზე პოპულარული სპორტია მსოფლიოში და რაღა თქმა უნდა ფეხბურთში წარმატება უფრო მეტად გაუხარდება გულშემატკივარს შესაძლებელია ვიდრე სხვა სახის სპორტის სახეობაში მაგრამ მე იმას არ ვიძახი რომ ვაკნინებს ხო სპირიქით მეც რაგბსაც უყურებ კალათბურთსაც უყურებ და ჩემზე პირველი გულშემატკივარი მათი არავინ არ არის განსაკუთრებით ქართული რაგბის ალბათ დამეთანხმებით რა თქმა უნდა კალათბურთისაც და კი ნუ მე რაგბის კერა მაინც ახლა უშუალოდ გულშემატკივრის როლზე რომ ვესაუბრო, იმიტომ რომ ძალიან დიდ ყოველთვის ახია რომ ერთ-ერთი დამატებითი, ასე ვთქვათ, ფეხბურთელი თუ მოთამაში არის დამატებითი გულშემატკივარი. ამაზე რას მეტყვი, რომ აი რამდენად არის შენთვის მნიშვნელოვანი? პირველად მე გავიგე რას ნიშნავს ნამდვილ გულშემატკივრობა ჩეხეთა მატჩის დროს, როცა 25000 ადამიანი მოვიდა. ნუ მაშინ იყო სრული ანშლაგი, დაუვიწყარი ემოციები და მაშინ მივხვდი რომ რამხელა ძალა გაჩნია გულშემატკივარს. როდესაც გულშემატკივარია სტადიონზე, ფეხბურთელს უფრო მეტი პასუხისგებლობა გააჩნია და უფრო მეტი, ესე ვთქვათ, უფრო მეტი მიდგომით უდგება საკუთარ საქმეს. პასუხისგებლობა ხალხის მიმართ.
და ეს გულშემატკივრობიდან ხარ რომ კრიტიკა მომწის ხოლმე ეს რამდენად არის უშუალოდ ფეხბურთელებისთვის აქტუალური მომენტია დღეს გაგკრიტიკებენ ხოლმე გამო ხო კარგად ითამაშე შეგაკეთებს ეს ამას ისე უბრალოდ გაგრაი უშუალოდ მოიტანე რომ გესმის არის დაძაბული ხარ თან იმაზე ფიქრობ რომ გოლი გაიტანო ასახელო გუნდი და აქეთან უფრო ცუდი ემოციები გესმის თუ ეს უბრალოდ იკეტება და ხოლმე შეიძლება ჩემთვის მაგალითად ეგეთ რაღაცას არაზუსზე გავლენა არ მოუხდინე ხო მომავალში არ ვიცი მაგრამ მაგაზე არაზუს არ გამიმხოლებია ყურადღება ალბათ არც არავის ისეთი აი არ ვთქვამთ რა შემო გულში ჩამშლოდა მადლობა მათ დიო დიდი მადლობა სტუმრობისათვის სტუმრად გყავდა ჩეხეთის სლავაში და ასევე ლადივსე მორავცეს მეკარე გიორგი ჩაჩიშვილი მადლობა სტუმრობისათვის ჩვენ კი გემშვიდობებით Liberty Bank-ი გაცნობებთ, რომ სოციალური პასუხისმგებლობის ახალი პროგრამის განხორციელების პირველ ეტაპზე პენსიის მიმღები მოხმარებლისათვის ნერგავს ორ სასიამოვნო სიახლეს. პირველი, განისაზღვრო პენსიის ჩარიცხვის ფიქსირებული დღე. და პენსიის ჩარიცხვა მოხდება ყოველი თვის 14 რიცხვში. თუ 14 რიცხვი დაემთხვა არასამუშაო დღეს, თქვენ შეძლებთ მიიღოთ პენსია Liberty Bank-ის ბანკომატების მეშვეობით. და მეორე, პენსიის მიმღები მომხმარებლისათვის, მთელი ქვეყნის მასშტაბით, კომუნალური გადასახადების გადახდა იქნება უფასო. Liberty Bank-ი ყველგან და ყველასთვის. უპრეცედენტო 40%-იანი кэшбэки EGT სლოტებში. ითამაშე სლოტები და ყოველდღე მიიღე წილი მილიონი ლარიდან. BetLive-ი გაერთე შენ სავაჭრო ცენტრი ელეგანსი გთავაზობთ ალსაპანის ფირმის გამძლე უმაღლესი ხარისხის ლამინატებს. ფრანგული წარმოების 33 კლასის 5G ჩამკეტებით. უძლებს დიდ დატვირთვას და გამოიყენება როგორც სახლებისთვის, ასევე კომერციული ფართებისთვისაც. ასევე გთავაზობთ იტალიური, კორეული და თურქული წარმოების გათბობის ქვაბებს. ბაქსი, იმერგაზი, ბაიმაკი და იტალთერმი. ხელმისაწვდომ ფასებთან ერთად შეგიძლიათ ისარგებლოთ 0%-იანი განვადებით. მისამართი ბელიაშვილის 49. ტელეფონი 595-41-0004. გაზაფხულო ფასების აქცია ზოდიში. შიდა კარი 180 ლარიდან, ლითონის კარი 164 ლარიდან, კვარცის ზედაპირები 229 ლარიდან, კერამიკული ფილები 11 ლარი და 90 თეთრიდან, ლამინატი 12 ლარი და 90 თეთრიდან, შპალერი 4 ლარი და 50 თეთრიდან, საშხაპე კაბინები 300 ლარიდან. გარემონტეთ სიყვარული. გორი, ცხინვალის გზატკეცილი, მესამე კილომეტრი, 577-27-06-06. გახდი მეტი ვიდრე მაყურებელი. გაატარე მსოფლიო ჩემპიონატი ლიდერბეთთან ერთად და მოიგე საოცნებო ავტომობილები. ლიდერბეთი, ყოველთვის ლიდერი. ზედაზენის ლუდის და ლიმონადის ერთობლივი გრანდიოზული გათამაშება. შეიძინეთ ზედაზენის ლიმონადის და ლუდის ერთი, ორი ან ორნახევრიანი ფორმატის შეფუთვები და აღმოაჩინეთ თავსაყურში სუპერპრიზი. 10 2018 წლის Toyota Corolla. ზედაზენი. აბარა.
გერმანული უმაღლესი ხარისხის 3 და 5 კამერიანი მეტალოპლასმასის კარფანჯრები ხარისხის სერტიფიკატით. თბოიზოლაციის მაღალი ხარისხი, ძლიერი არმირება, ეკოლოგიურად უსაფრთხო, სითბოსა და სიმკვიდროვის გარანტია. რა თქმა უნდა, ვეკა. www.veka.com